ჩვენ ვამბობდით, რომ სამი ძირითადი დაძაბულობის კერაა დედამიწაზე. ეს არის ტაივანი, ეს არის ირანი-ისრაელი, ანუ ტაივანი-ჩინეთი, ანუ გლობალური დაპირისპირება ტაივანისგან ჩინეთსა და შეერთებულ შტატებს შორის, რომელიც ათასნაირი ფორმით ვლინდება ახლა ამ ატომური ეპოქაა და პიდაპერიოდით ვერ ვლინდება ჯერჯერობით. მაგრამ ვერ წდება ეს საკითხი, ვერ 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 ხთ ისეთი გიგანტური ინტერესებია დაპირისპირებული, რომ ამ საკითხის გადაწყვეტა განმუხტვა ერთხელაა. რაა ტაივანი პირდაპირ კავშირშია სილიკონის ბელოსთან და ასე ვქოთ, არ ამარტო, არ ამარტო, იქ კიდე სხვა, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ცენტრალური საკითხია, მაგრამ, ну, მეორე, ну, ახლა ტაივანის კონტროლის შემთხვევაში ჩინეთი გახდება, საერთოდ გლობალური ზესახმწიფო, суперსახმწიფო, რომელსაც კონკურენტიც აღარ ეყოლება, ასე ვქოთ, ეს ჩინური ტრიადა, ჩინეთი, ტაივანი და ჩინური დიასპორა ეს ნუ გარდამარტახებს შემდეგ ანუ ეს ხომ მოგ მოგეხსენებათ რა ის იქნება ამ შემთხვევაში რა ძალა ეწარმოიქცნება მეორე დაძაბულობის კერა ეს არის ირანი-ისრაელის დაძაბულობის კერა და ეს დაძაბულობის კერა ბიფურკაციის წერტილს მიაღწევს მაშინ ოდესაც ირანი შექმნის გაამდიდრებს ურანს და გამოიყენებს მას მის წარმოადგენლად ამდიდრებს. ამდიდრებს და ბაიდენმა თქვა შეფთა შორის რომ სამი ერთ კვირაში თქვა სამი კვირის შემდეგ ირანი შეიძლება დაახდეს ატომური ენერგია. ეს რატომ არის განსაკუთრებული დრამატული? იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რა სიზუსტე ახასიათებს შარაკეტოს სისტემებს ირანის რომელსაც დაუშვათ 7 ებრაელი მაღალჩინოსანი იმცხერპლა ერბილში ჩინური რაკეტის ესე ვთქო დაბომბა, ხომ? რეალურად და რაც იყო ესეიქი შურისძიება, კი ბატონო. აა, ირანელი გენერლის კლელობაზე. კი ბატონო, კლელობაზე. ანუ, როგორც კი ირან წას და რასნიშნავს ეს, რომ არა მარტო ატომური კობი ისექने, არა, გადატანის დიდი სიზუსტიც არა, ბარაკირო, უკვე გადატანის საშუალებები არსებობს, რა თქმა უნდა. ახლა გადატანის საშუალებები. ანუ შესაბამისად ისრაელმაც უნდა იმოქმედოს, რაღაცა უნდა მოიმოქმედაოს, თორემ რა უნდა მოიმოქმენდეს? ეს უკვე gauge, ეს აღარ არის ის დრო, თსა დაუშვათ. ირახში ბომბავდა ისრაელის აвиаცია და უშჯილა ატომურ რეაქტორს, ხო? აღარ არის რომ დამთავრდა. ხო? კი, პუტინო კი. აი ეს სამი ძირითადი და მესამე იყო უკრაინა. ეხლა რა შეიძლება მოხდეს? მაგალითად იგივე მაკრონის მიაერ გამოთქმული ის მოსაზრება რომ არ უნდა დამციდეს, ევრო დასავლეთს ეჩქარება ამ კონფლიქტის კუპირება. რა თქმა უნდა. ვინაიდან სიტუაცია იმძალებს, რომლებიც, რომლებიც დაინტერესებული არიან, ყველაფერი არ განადგურდეს და ასეთებიც არიან, ხო? არიან ისეთები, ვინც საერთოდ შედეგებს არ უყურებს და აბსოლუტურ შურს იგეში არიან. მაგრამ ძალებს, რომელსაც არ უნდათ გლობალური, დაღუპული, გლობალური апокалипсиს დადგომა, თხალია ეს მitsch რომ უკრაინაში ამ კონფლიქტის შემდგომი ესკალაცია შეიძლება თერმობირთული კატასტროფის აშკარა საფრთხე